გარდა იმისა, რომ ამ სიუჟეტის გმირი გიორგი ლაცაბიძე ახლა თბილისშია, ის დღეს ჩვენთან არის სტუდიაში. დილა, მშვიდობისა, დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, პირველი შეკითხვა ასეთი იქნება, მოდი ცოტა თავიდან მოუყვეთ, მოდი გაიხსენე კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ, რატომ და როგორ წახვედი საქართველოდან? პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ძალიან დიდი მოხარულებით მინდა აღნიშნო, რომ არსებობს ესეთ შვენიერი გადაცემა, როგორც არის დილა. დიდი მადლობა. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ მე მივიღე გერმანიის სტიპენდია, გერმანიამ დამნიშნა სტიპენდია. ეს არის Deutsche Akademische Austauschdienst, რაც ნიშნავს გერმანული გაცვლითი პროგრამები. და ამის შედეგად მე მომეცა საშუალება დავკავშირებოდი გერმანიის ჰოხშულის პროფესორს. გავაგზავნე ჩემი ვიდეო კასეტა, ძალიან მოიწონეს, რა თქმა უნდა. და ამის შემდეგ გავაგზავნე ჰანოვერში, ჩაობარი გამოცდა და რა თქმა უნდა, იქ მერე განაგზა ჩემი მოღვაწეობა. ეს იყო ერთწლიანი პროგრამა პრინციპში, ანუ ჩემი კვალიფიკაციის ასამაღლებლად წავედი მე იქ. სრულებით უეცრად მერე მე გავემგზავრე ასევე ავსტრიაში, სადაც ასევე დამენიშნა სტიპენდია და მოხდი ძალიან ძლიერ პედაგოგთან იქაც. ვისწავლე ერთი წელი და ავსტრია იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის. ეს ქვეყანა ძალიან განსაკუთრებით მიყვარს. გავიცანი ძალიან ბევრი ხალხი, ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი. და მე მათთან დღემდე მაქვს კავშირი. მაშინ თუ გეგონა რომ აი ესე წარმატებას მიაღწევდი? რა თქმა უნდა, მე მეგონა, იცით რა არის, მე ყოველთვის ვიცი რას მინდა მივაღწიო. მე ყოველთვის ვცდილობ რომ მივაღწიო იმას, რაც ჩავიფიქრე მანამდე. ანუ ეს მიზანს სწრაფვა მე მაქვს ბავშვობიდანვე. თუმცა სიუჟეტიც იყო აღნიშნული, რომ ათ წლებში არც ესე ბეჯითი მოსწავლე იყავი და მუსიკოსობაზე არც ფიქრობდი, რამდენად მართალია? აბსოლუტურად მართალია. ეს რა არის, იცით, ეს სხვა ხანა არის ჩემი ბავშვობის და საერთოდ ჩემი მე ესე იგი ათ წლებში არ მეცადინებდი, იმიტომ რომ მაშინ როგორც პატარა ბავშვებს ყოველთვის ასე თქვა ქართულად რო თქვა ჭყალებში თავში მიქროდა. ანუ მაშინ არ ვიყავი საერთოდ მუსიკის სფეროში ისე გათვითცნობიერებული და საერთოდ არ ფიქრობდი რომ შეიძლება და რომ როდეს მე მუსიკოსი გამოსულიყავი. მხოლოდ ბოლო ერთი წლის მანძილზე მე დავფიქრდი მე რა მინდა ვიყო ამ ქვეყანა, რას წარმოადგენ საერთოდ და რისთვის ვარ დაბადებული. და მე როცა კითხვა დაუსვი ესეთი ჩემს თავს, მხოლოდ ერთი პასუხი ვიპოვე რომ მე მუსიკის გარშე არ შემეს მოცხოვრება. ძალიან კარგია და თუ გიცდი ასეთი რამ ადრესს რომ აი კინოფილმისთვის თუ აი მე ვიცი რომ შენ ერთ-ერთ კინოფილმშიც წერ სპეციალურ რამდენად ჩვენ შევიტყეთ საკმაოდ ცნობილმა entertainment production-მა შემოგთავაზა მათი ფილმისთვის მუსიკის დაწერა. ეს ჰოლივუდის over entertainment-ია, ძალიან ცნობილი თითქმის Columbia Pictures-ზე არის ლაპარაკი აქ უკვე. მე შესაძლო კონტრაქტი შეიძლება დავდო მათთან, იმიტომ რომ მაგ შეკვეთა მუსიკა ფილმზე მუსიკა, ანუ მათ აქვს ძალიან სერიოზული ფილმი და მე შემიკვეთეს რომ მუსიკა დამეწერა, მაგრამ რა თქმა უნდა მე მაქვს გამოცდილება, მე გამოცდილება მაქვს უკვე ამაზე, იმიტომ რომ იყო დრო, როდესაც მე კინო ანუ რეზო ესაძე არის ესეთი ძალიან კარგი რეჟისორი აქ ჩვენთან და მე მისი პატრონაჟის ქვეშ მუშაობდი ერთ ფილმზე, რაზეც დავწერე, ძალიან საინტერესო ფილმი იყო და დავწერე მუსიკა და ეს გაიგზავნა იტალიაში და ფილმა მოიგო არა ფილმა მოიგო საუკეთესო მუსიკის ნომინაციაში პირველი პრიზი. ძალიან სასიამოვნო არის. გიორგი ლაცაბიძე ვოლფგანგ ამადეუს მოცარტის ნაკვალევზე. სიუჟეტით გვიანბეს ამის შესახებ, ეს არის ფილმი, რომელიც ავსტრიელებმა შენზე გადაიღეს. საინტერესოა შენი დაკრული თუ ადევს ამ მუსიკას. როგორ დაგიკავშირდნენ, როგორ დაგითანხმეს, როგორ მოხდა ეს ყველაფერი? იცით რა არის, იყო ესეთი ჰერბერტ ბატლინერი, რომელიც აღმოჩნდა იმ წუთას ჩემი სპონსორი. ეს იყო ძალიან ძალიან დიდი რეპუტაციის მქონე ადამიანი და არის კიდევაც დღესდღეობით და მან გამოგზავნა ჩემთან ტელევიზია. ავსტრიაში როდესაც მე მოღვაწეობდი მოცარტეომში და როდესაც მან გამოგზავნა ტელევიზია, ტელევიზიამ მითხრა რომ და უბრალოდ შემოთავაზა რომ მათ უნდა დათ ფილმის გადაღება ჩვენ. ანუ ის კონცერტი რომელიც პრინციპში გადაიღეს მათ, ეს სტუდიური ჩაწერა, ეს არ არის კონცერტი, თქვა 1000-იან ან 2000-იან მაყურებლის მასშტაბში. ეს არის უბრალოდ ჩანაწერი, უბრალოდ აუდიო ვიდეო ჩანაწერი, სტუდიო ჩანაწერი შეიძლება ასე რომ უწოდოთ და მათ გადაიღეს ეს მათი შემოთავაზება იყო და მე დავთანხმდი, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან კარგი კომპანია ავსტრიაში და ეს გადაეცემა ევროპის თითქმის ყველა არხს. და როგორც გითხრას, მთელი ევროპა იხილავს ამ. ძალიან მალე შესაძლებელია, რომ თემა ევროპის, ანუ ეს სადაც გავა ეს არხი ყველგან იხილავენ. რომელიც მნიშვნელოვანი იქნება ეს ფილმი თქვენს კარიერაში, თქვენს
პოპულარობაში, თუნდაც მთელს ევროპაში და შემდეგ უკვე მთელს მსოფლიოში. იცით რა არის, მე არ ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება ეს აღმოჩნდეს ჩემი პოპულარობისთვის, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ მარტო ამ ფილმზე მე დავფუძნო ჩემი იმედები. ეს ფილმი თავისთავად რაც მოხდა, ყველაფერი ძალიან კარგია და სასიხარულოა, მაგრამ მე ცოტა სხვა გზები მაქვს კიდე და სხვა მიზანსრაფები მაქვს და სხვა გეგმები მაქვს, ისე რომ და აი ამ გეგმებს შორის თუ არის ერთ-ერთი ისეთი გეგმა, რომ საქართველოშიც დაგეგმო კონცერტი. რა თქმა უნდა, ჩემს შემდეგ ჩამოსვლაზე მე ვგეგმავ კონცერტს. აკ უბრალოდ ეხა ვერ მოვასწარი, იმიტომ რომ ეს მხოლოდ სამი კვირა იყო და ძალიან სერიოზული საქმეები მქონდა. აკ ერთ-ერთი იყო, რომ მე კონსერტორის რექტორს მანდო ჯიშს შეხვდი და წავყენე ძალიან სერიოზული პროექტი მას და ძალიან აქტუალური დარჩა ის. თუ საიდუმლო არ არის ამ პროექტის. გეტყვით, იმიტომ რომ მე საქართველოს ბევრი რაღაც კარგის გაკეთება მინდა და ერთ-ერთი იყო ეს, რომ მე ჩემმა უნივერსიტეტის ფაკულტეტმა დამიჭირა მხარი იმაში, რომ მე შევთავაზე მათ ესეთი იდეა, რომ ჩვენ გაგვეკეთებინა, ანუ აგვერჩია სტუდენტები და გაგვეკეთებინა ესეთი გაცვლითი პროგრამა. ანუ შეიძლება რა ფესტივალი ჩამოვაყალიბოთ ჩვენ. საქმე გვაქვს, ძალიან, ანუ მე ფინანსური მხარდაჭერა მაქვს, რაც თავარია პირველი პრობლემა საქართველოსთვის. ანუ ამერიკის უნივერსიტეტიდან აქვს ფინანსური მხარდაჭერა და იქ შეერჩევა 15 მონაწილე, შეიძლება ცოტათი ჩამოვაკლოთ კიდეც და აქაც შეერჩევა 15 მონაწილე. ჩვენ გავაგზავნით ქართველებს აქედან და ისინი გამოგზავნენ ამერიკელებს. და საინტერესოა ის, რომ ამერიკელები შეასრულებენ ქართულ მუსიკას და ქართველები ამერიკულ მუსიკას. და შეიძლება ორ წელიწადში ერთხელ დავაფუძნოთ ესეთ ფესტივალი და ეს თავისთავად უკვე საფუძველს უდგავს ამ უნივერსიტეტების დაახლოებაში. აი სანამ სიუჟეტს გავუშვებდით, მე დავსვია ასეთი საკითხი, რადგან შემოქმედს თავის ქვეყანაში არაფასებენ ის მოღვაწეობას განაგრძობს უცხოეთში. არის თუ არა ეს მართლაც მიზეზი იმისა, რომ ბევრი ქართველი მიდის უცხოეთში, ბევრი ქართველი მუსიკოსი, პიანისტი, მომღერალი. იცით რა არის, მე ვერ ვიტყვი, რომ თქვათ მე ვინმე მაქ არ დამაფასა. მე ძალიან მიყვარს ქართველი მსმენელი, ძალიან მიყვარს, გამორჩეულად მიყვარს. და ყველა აბსოლუტურად ვინც კი მე მისმენს კონცერტზე, არა მნიშვნელობა ეს არის პროფესორი, თუ ეს არის უბრალოდ რაღაც, არ ვიცი, მე სტატუსზე არ მაქვს აკლაპარაკი. მაგრამ უბრალოდ საქართველოს დღესდღეობით მდგომარეობა ჩვენ კარგად ვიცით როგორია, ხო? ამიტომ ამ შემოქმედს მით უმეტეს ჩემი სფერო ისეთია, რომ ჩვენ გვჭირდება საზოგადოებრივ გასვლა, ჩვენ გვჭირდება იმ მუსიკოსების მოსმენა, რომელსაც მე უსმენ იქ. იმიტომ რომ აქ პრინციპში არ ჩამ თუ ჩამოვლენ, აქ ხალხი არ მიდის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით კარგად რამდენი გადასახადი კონცერტზე როცა მიდიხარ, ხო? და ეს მნიშვნელოვანია. მე არ მინდა თქვა, რომ მე ვინმე აქ არ დამაფასა, უბრალოდ ჩემი წასვლა აუცილებელი იყო. და საერთოდ ალბათ დგება რაღაც ფაზა ყველა შემოქმედის ანუ ყველა სტუდენტის თუნდაც მოღვაწეობის დროს, როდესაც საჭიროა რომ გავიდეს საზოგადოებრივ და ნახოს ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა გიორგის სტუდიაში მოგდა. დიდი მადლობა, რომ სიამაყის გრძნობით აგვავსე. აგვაგეკადრო, თქვენ მადლობა პირიქით. ჩვენი სტუმარი იყო პიანისტი გიორგი ლაცაბიძე, ახლა კი გადაცემის კულმინაციის დროც დადგა, როგორც შეგპირდით, თამუნა გომართელი კიდევ ერთხელ ჩაგვართვება და უკვე მომზადებულ შარფს გვიჩვენებს.